ჩემი მასი ადგილი. ესე იგი, ეს არის მეტალობაზის დასახლება. მეტალობაზის დასახლება. ბატონო ოთარ, მომისვინეთ ერთი წუთი. ბაძრი. ხო, ერთი წუთი, ეს თქვენი ისახვენო, ნუ ერთი წუთი ნუ მიდიხართ რა. მომისვინეთ, ა? შენი და ბაძრისა ერთია? ერთია. 600 კვადრატში. 600. 600 კვადრატი მიწის ნაკვეთი, აი 600 კვადრატი მიწის ნაკვეთი იყიდება. ქიზიყის ქუჩაა ეს, ქიზიყის ქუჩა. მეტალობაზის დასახლება ითვლება ეს. მეტალობაზის დასახლება ითვლება. პეპელას მიმდებარეთ, პეპელას მიმდებარეთ. 6 600 კვადრატია თქვენი, 600 კვადრატი. აი აქედან ცალკე შემოსასვლელია, ხო ეს აქედან. იმარო გაიფორმოს ის ნაწილი, აქედან იქნება შემოსასვლელი ცალკე. მაგრამ ერთ საერთო ჯამში გინათ ხო რომ გაყიდოთ? ჰა? ერთად იყიდება. და ეგ მალე გაფორმდება ეგ ნაწილი. გაფორმებული მაგაც. ეს სახლი შედის ხო მაგიმაში? ეს წარილ ადგილში ეს სახლი არის ხოლმე არ შედის. ეს ბაძრისაა? ო, ბაძრი. ეს ბაძრის ნაწილია.